2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებზე ბათილად ცნობილი ბიულეტენების რაოდენობა 5% შეადგინა. Ამის შესახებ სამართლიანი არჩევნების წარმომადგენელმა განაცხადა. Გარდა ამისა, ნინო ლომჯარია შემაჯამებელი ოქმების არასწორ შევსებაზეც საუბრობს. Როგორც ლომჯარია განმარტავს აღნიშნული დარღვევების შესაძლოა საარჩევნო უბნებზე არაკვალიფიციური კადრებით იყოს გამოწვეული, რაც საარჩევნო ადმინისტრაციამ საუბნო საარჩევნო კომისიების დაკომპლექტების სამომავლოდ აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს. Მისივე თქმით, ცესკომ კომისიის იმ წევრთა მიმართ, რომლებმაც მნიშვნელოვანი შეცდომები დაუშვეს, ადმინისტრაციული და დისციპლინარული პასუხისმგებლობის ზომები უნდა გამოიყენოს. Სამართლიანი არჩევნების თავმჯდომარის რეკომენდაციით ცესკომ აღნიშნული პირები მომავალ არჩევნებზე კომისიის წევრებად აღარ უნდა შეარჩიოს. Მიუხედავად არსებული ხარვეზებისა, სამართლიანი არჩევნები 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებს დადებითად აფასებს, რადგან წინა წლებთან შედარებით კენჭისყრის პროცესთან დაკავშირებით პროცედურული ხასიათის დარღვევები შემცირებულია. Mașina de grătis și jam da ocmebi, da esca examina sau cu sarcina de comisie, și cuen dava fixire, ori nici nu l-au vanit tipis probleme, birat gamo i cueta, ocmebtan mi merte bit, irvali e sarisis rom, zalian magali, opatil biulet e nebis raudenoba, da meore tuiton ocmeb sa hasia tebda seriozul i harvezebi, arat gamo i hateba da imași rom, i hoșira dar as orat satane de requisit e bisgare și șeuse bulida, disbalanse bi ocmeb și ico sa cam aud mravlat. Uta se meta ocm și ari odatsuli balansi, e sarit zalian mișnu. Nu rătăcuri lismopsi imas, rom candidate bismier mire boli xmebis chami, iqo magali, an catile bici tabali, ubanze camut xade bul amam chevoltan şedare bit,